Но Дардумбадзис дабадебис хисадми мицгнил, он из дебеб сорок из гурули, одамас пензлобда, ромелиц лебисцин, тавадм церал сакутнода. Ола сатвис сакварелим церли садры грзелос, умрабма сахли сезоши дагенеболи гуин Италиес. Думбадзис сахалобис куэвш тави премьер-министр мамохада. Бидзина Ивани Шумна дремендели дгэс рулия цакартолос, дакан сакутребит гурулебс миулоса. Саибулео хон из дебебис сапатвиас умаре его дгэс тавадм церлис меуглец. Расконтан этот, мишобрил кутхеши, гуриаши, чохатауши, мишобрши взаимут, чон дидин зайлиз давады без дрес. Гилоцал твелас, улоцал уэла мис, адис семилс, мис, тагуанин семилс, да улоцал ратмаунда чон сэрс, да ратмаунда бедниерия, эри чони, ром, эсэти шулеби хавс. Განსაკუთრებული ხალხმრავლობა იყო მთელი დღის განმავლობაში მწერლის სახლ-მუზეუმში. დუმბაძის ხელნაწერების ფოტოსურათებისა და მისი საყვარელი ნივთების დათვალიერება დღეს დილიდან ხიდის თავის ყველა სტუმარმა შეძლო. აღბეჭდილია ფოტოები მისი ცხოვრება და იმას რაც შეეხება რამდენად ხშირად მოდის ხალხი, როცა ვარ ხოლმე აქ. Არ ჩერდება ერთი წუთით ნაკადი ხალხის. Ხდება გახსენება, გაცოცხლება. Им хатевис, им юморис, им цяхсумис, რომელიც შეუცოცხლოდით, როდესაც ვიყავით პატარები. Სრულიად სხვა სისტემაში, საბჭოთა კავშირში, სრულიად სხვა ეპოქაში, მაგრამ ის ყველაფერი, რაც დღეს უკვე კლასიკაა, დღემდე დღესაც გვიაძლევს და გვაძლევს შესაძლებლობას მომავალზე, ევრად უფრო ოპტიმისტურად, ლაღად და იმედით ვიფიქროთ. იშვიათია საქართველოში ადამიანი, რომელსაც ასეთი სიტყვა და სიყვარული დაემსახურა და მე მიხარია, რომ დღეს აქ ვარ. Гурулептан ერთად და ზეინოთ ამ დღესასწაულს. Ბავშვებისთვის განსაკუთრებით საყვარელ მწერალს 85 დაბადების დღე მუსიკისა და ცეკვის ადგილობრივმა საბავშვო ანსამბლებმაც მიულოცეს. მანამდე კი გვირგვინით შეამკეს ჩოხატაურის ცენტრში მდებარე ნოდარ დუმბაძის ბიუსტი. ნოდარ დუმბაძე სიყვარულისა და სიკეთის მწერალია და ვისაც წაკითხული არ აქვს ახალთაობას, აუცილებლად ყველამ უნდა წაიკითხოს, იმიტომ რომ მისი წიგნები წაკითხვის შემდეგ უფრო მეტად გიყვარს ადამიანი, უფრო მეტად გიყვარს შენი ქვეყანა, უფრო მეტად გიყვარს ღმერთი. Იუბილეს აღნიშნავს მწერლის სახელობის ჩოხატაურის ტაურის თეატრის სიმბოლურ თარიღთან დაკავშირებით თეატრის სცენაზე 23-წლიანი ისტორიის მქონე სპექტაკლი გააცოცხლეს. სწორედ კუკარაჩათი მოევლის მთელ საქართველოს ჩოხატაურის დასი. დუმბაძის საიუბილეო დაბადების დღესთან დაკავშირებული ღონისძიებები გურიაში კიდევ 3 დღე გაგრძელდება.